მოგესალმებით, ტელეკომპანია ახალისთვის სპეციალურად ამერიკის შეერთებული შტატებიდან ლელა ნინოა. დღეს ჩვენ გავიგებთ რა კავშირი აქვს ქართულ ბორჯღალოს და ხინკალს. რა კავშირი აქვს მზის ბრუნვას 28 ნაოჭთან. ვინ არის ის ქართველი ბიჭი, რომელმაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში ხინკლის სახლი გახსნა. მას ასე ძალიან საინტერესო პორტრეტი ახლა თქვენს წინაშე არ გამოტოვოთ. ეს იქნება მეტად მნიშვნელოვანი გადაცემა მათთვის, ვინც ხინკლის ისტორია ნაკლებად იცის. ზოგიერთი მკვლევარი ამტკიცებს, რომ ხინკლის ფორმა თავისი ნაოჭებით ბორჯღალს წააგავს. ქართველებისთვის კი ბორჯღალი არის მზის, სიცოცხლის, მარადი მოძრაობის სიმბოლო, რომელსაც სავსებით შესაძლებელია თავისი ასახვა კულინარიაშიც ჰქონოდა. ხინკალი უნდა იყოს 28 ნაოჭიანი, 28 მზის წელთა რიცხვია. მზე ცისფეროს დიდწრეზე გარშემოსვლა ზუსტად 28 წელი უნდება. ხინკლის კუჭი ნიშნავს მზეს, ხოლო ნაოჭები მზის სხივებს. ხინკალს ჩვენი წინაპრები კვირადღეს, ანუ მზის დღეს ამზადებდნენ. კვირადღეს ძველ ქართულად მზისა, ანუ საუფლო დღე ერქვა. ეს კიდევ უფრო ამძაფრებს ეჭვს, რომ ხინკალი და ბორჯღალი ერთმანეთთან მჭიდრო კავშირშია. კახეთსა და თუშეთში იგი მე-19 საუკუნიდან, ხოლო ხევსურეთში უფრო გვიან მე-20 საუკუნეში გავრცელდა. დღესდღეობით ხინკალი მთელ მსოფლიოში პოპულარული გახდა. ნიუ-იორკში კი ქართული ხინკლის სახლი უკვე გვაქვს. დღეს ჩემთვის არის ძალიან ბედნიერი დღე და დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველა თქვენთაგას დაფასებისთვის, მოსვლისთვის. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია ჩასგვერდით რო ხართ და ახალ ბიზნესს ჩაუყარე ფუნდამენტი ემიგრაციაში ამერიკაში. ძალიან დიდი მადლობა ყველაფერთვის ყველას. ძალიან მნიშვნელოვანი დღე გვაქვს ლაჯანის ოფიციალში. ახმეტის რაიონის სოფელი მატყიდან, საიდანაც არის გიორგი. 3 წლის ჩამოსული ადამიანი ამერიკაში ხსნის რესტორანს და მას უკვე საკმარისად კარგი რეპუტაცია აქვს მის პროდუქტს, ხინკალს კონკრეტულად. მაგრამ ბევრმა შეიძლება არ იცის, რომ გიორგის სხვა საჭმელების ძალიან მაგალითია ასე. სულ წარმატებას უსურვებ და ყველას მოგიწოდებ, რომ მოხვიდეთ და დააგემოვნოთ ისეც ჯერ კიდევ ადგილობრივ გიორგის ხინკალი. გიორგი არის ჩემი სოფლელი, ჩემი ფავორიტი, უკარგესი ადამიანი, უყოჩაღესი ბიჭი, რომელმაც თავისი ძიმე შრომის საფუძველზე დღეს გახსნა ამერიკაში რესტორანი. და სულ წარმატებებს უსურვებ გიორგის და თანადგომის. ჩვენ გიორგის სამხანაგით ვთქვათ ზაროული, მაგრამ გიორგის ერთი გუნდი ვართ, ერთი ოჯახი ვართ და ძალიან კაი საქმეს ჩაუდგა და
სათავეში. იმედია რომ ეს პატარა ბიზნესი პატარა კი არა. გაფართოვდება. კარგი გიქნება. თვითონაც პირველ ადამიანები და რომ ქვიან მარტო უნიკალური ხინკალია. აწ უფრო კარგი იქნება ყველაფერი სასიამოვნოა. დამატებული ადამიანია ძალიან ჟილკიანი ადამიანია და რო იტყვიან ხინკალი შევაყავთ ამერიკელებს და უფრო გაფართოვდები. ძალიან კარგი სიტუაცია, გვიხარია რომ იხსნება მეოთხე ბრაიტონზე. ძალიან კარგი ხელი აქვს. სულ ამასთან ყიდულობდით ხოლმე ცალკე რომ მქონდა ხინკალი. ძალიან ყურადღებიანია, მოხარულები ვართ რომ ქართველები მრავლდებით და უკეთესი სიტუაცია იქნება. მიულოცავთ გიორგის ამ წარმატებას, რა თქმა უნდა პირველ რიგში არის შესანიშნავი პიროვნება, ამზადებს შესანიშნავ ხინკალს და არა მარტო ხინკალს. რა ვიცი, კიდე უსიტყვოდ არ არსებობს მეტი სიტყვები, რაც შეიძლება გიორგიზე ითქვას. რა თქმა უნდა, ასახელებს ჩვენს ქართველებს, ჩვენს სოფელს, ასევე სოფელი მატნიდან არის, ახმეტის რაიონიდან, ასევე მეც ვიმყოფები ახმეტის რაიონის სოფელი მატნიდან და მინდა ყველას წარმატებები უსურვოთ და წინსვლა ცხოვრებაში. და გიხარია, რომ ეს შედეგი, რაც დღეს არის, გიორგის შრომის დაუღალავი შრომის შედეგია და ბევრი წარმატება წინ, ადამიანების გვერდში დგომა და საუკეთესო სურვილები. მე ვარ გიორგი მყებრიშვილი, ჩამოვედი ამერიკაში უკვე 3 წელია. ჩემი ამ ქვეყანაში ჩამოსვლის მიზეზი იყო რაღაც უფრო მეტისთვის მიმეღწია, ვიდრე სხვა ნებისმიერ ქვეყანაში. და ჩამოსვლის შემდეგ სადღაც 1 თვე რო გავიდა, გადავწყვიტე, რომ მუშაობა დამეწყო სახლიდან. გამეკეთებინა კონკრეტულად ხინკალი. ხინკალი ამოვირჩია, იმიტომ რომ მაინც ნახევრად შაველი ვარ და ძალიან მიყვარს, ძალიან სასიამოვნო კერძია, ერთ-ერთი ფავორიტი ჩემი ქართული და მაგითო გადავწყვიტე, რომ დამეწყო ხინკლის კეთება. მას შემდეგ რაც დავიწყე სახლიდან მუშაობა, 7 თვე მუშაობდი სახლიდან მარტო გატანებზე. შემდეგ მოხდა ისე, რომ ვიქირავე სამზარეულო და მუშაობდი ასევე გატანებზე და მესამე ნაბიჯი იყო ავიღე ფართი კონკრეტული, სადაც დღეს ვიმყოფებით და გადავწყვიტე გამეხსნა ჩემი სახინკლე, სადაც მოვლენ ქართველები, ისიამოვნებენ ქართულ გარემოში. მაქსიმალურად ეს პერიოდი მოხდა ისე, რომ შევიძინე ძალიან ბევრი სისტემატიური მომხმარებელი, იმაზე ბევრი ვიდრე მე წარმოვიდგინა. ყველა აქედან ძალიან დიდი მადლობა ჩემ მომხმარებლებს, ჩემ ერთგულ მომხმარებლებს, ჩემ მეგობრებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პერიოდში გვერდში მედგა, ვინც თუნდაც სიტყვიერად ელემენტარული მოტივაცია მომცა, რომ აქამდე მოსულიყავი. დღეს გამიხდა 3 წელი, რაც აქ ვარ. 3 წელს უკან ჩამოვედი. ადგილზე თავაზობთ პირველ რიგში ხინკალს და ხინკლის გარდა გვექნება ქართული ტრადიციული კერძების მრავალსახეობა. არა, ხინკალი იქნება მთავარი. რამდენი ქართველი ხართ ასაკში? 5 ადამიანი ჯერჯერობით. ძალიან მოხარული ვარ გიორგიმ რომ გახსნა ეს პატარა ლამაზი კახური რესტორანი. დაუფალს და ბევრს საწვალობს, კარგი შვილია და მოხარული ვარ ძალიან. წარმატებას უსურვებ და ბარაკას. გიორგი არის სერიოზული პიროვნება, გიორგი არის საქმის კაცი, ბიზნესმენი, ჩვენი მეგობარი და წარმატებებს უსურვებს რა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგრა იმუშავებს ეს ულამაზესი ობიექტი და წარმატებებს მიაღწევს ჩვენთან ერთად, ყველა ერთად იქნებით გახარებული ხშირად.
მიულოცავ გიორგის წარმატებას უსურვებ, წესვას უსურვებ. ეს ყველაფერი მისი დიდი შრომის შედეგი არის, რომელიც დაუფასდა ესეთი ლამაზი მშვენიერი ადგილი შეემატა ქართულ სივრცეს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენც ხშირად ვივლით, ბევრი ქართველი ივლის და კერძები, ატმოსფერო, გარემო ყველაფერი საუკეთესო იქნება, როგორც მას შეეფერა. ხარისხი, გემო, ფასი, მოვზანდით ქართველებო, ბრაიტონი 4. მე პირადად დარწმუნებული ვარ ამ ყველაფრის წარმატებაში და მთელი ჩვენი სამეგობრო ივლის 3. რაც შეეხება ჩემს სამშობლოს, ძალიან მინატრება ყველამ. და მოვა დრო აუცილებლად დავბრუნდები, ჩემ მიწაზე ვიქნები, სადაც დავიბადე, გავიზარდე და ვფიქრობ, რომ სამშობლოს მაინც ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეცვლის და მოვიკითხავ ჩემ მშობლებს, ჩემ ოჯახის წევრებს აქედან, ჩემ მეგობრებს, ახლობლებს და საქართველოს უსურვებ გამთლიანებას და მაგრად დგომას.